მოგესალმებით, მე ვარ ლანა გეგეშიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის მაგისტრანტი, კერძო სამართლის მიმართულებით. წინა ლექციის ფარგლებში ძირითადად ვისაუბრე ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონმდებლობის რეგულაციებზე, მშენებლობის ნებართვასთან მიმართებაში, სამშენებლო სამართლის არსზე, მშენებლობის ნებართვის გაცემის წესებსა და პირობებზე და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. დღეს ფარგლებში კი ძირითადად შევეხები სამშენებლო ზედამხედველობის საკითხებს, მშენებლობის კონვერსაციასა და შენობა-ნაგებობების ექსპლუატაციაში შესვლის წესებს. სამშენებლო საქმიანობის ზედამხედველობით დავიწყე პირველ რიგში, იმისათვის რომ მშენებლობის პროცესი ნებართვის გაცემის მომენტიდან მიმდინარეობდეს სრული წესების დაცვით, ამისათვის აუცილებელია განხორციელებული იქნეს ზედამხედველობის კონტროლის პროცედურები შესაბამისი უფლებამოსილი ორგანოს მხრიდან და პროცესების მიმდინარეობის შეუსაბამობის შემთხვევაში გატარდეს შესაბამისი პასუხისმგებლობის ზომები. პასუხისმგებლობის ზომებზე დღეს ფარგლებში არ ვისაუბრებ და აღნიშნავს შემდეგ ლექციაში მიმოვიხილავ, ახლა კი განვაგრძობ ზედამხედველობის საკითხებს. სამშენებლო ზედამხედველობაში გამოყოფენ ზედამხედველობის რამდენიმე სახეს, კონკრეტულად კი სამ სახეს. ეს არის მშენებლობის საავტორო ზედამხედველობა, მშენებლობის ტექნიკური ზედამხედველობა და მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობა. თითოეულს მათგანის მთავრობის დადგენილება ნომერ 57-ში ტერმინის სახით არის განმარტებული და მოცემული და მოკლედ მოგახსენებთ, მშენებლობის საავტორო ზედამხედველობა ეს არის არქიტექტორის ან ინჟინერ-დამპროექტებლის მიერ მშენებლობის პროცესში მშენებლობის განხორციელების დოკუმენტების შესრულების ნებაყოფლობითი ზედამხედველობა. ტექნიკური ზედამხედველობა ეს არის დამკვეთის მიერ მშენებლობის პროცესში მშენებლობის განხორციელების დოკუმენტების შესრულების კონტროლის ნებაყოფლობითი მექანიზმი, ხოლო რაც შეეხება მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობას, ეს არის მშენებლობაზე სახელმწიფო ზედამხედველობისთვის უფლებამოსილი შესაბამისი ადმინისტრაციულ ორგანოს მიერ სამშენებლო საქმიანობის მოქმედ კანონმდებლობასთან შესაბამისობის დადგენის მიზნით განხორციელებული საქმიანობა. ეხლა თითოეულ მათგანს განვიხილავთ ცალ-ცალკე ამომწურავად. პირველ რიგში დავიწყებ მშენებლობის საავტორო ზედამხედველობას. მშენებლობის საავტორო ზედამხედველობა არის არქიტექტორის ან ინჟინერ-დამპროექტებლის მიერ მშენებლობის განხორციელების დოკუმენტების შესრულების სრული კონტროლი. თუ კონკრეტული შენობა-ნაგებობების ავტორი ვერ ახორციელებს საავტორო ზედამხედველობას, მაშინ საავტორო ზედამხედველობის განხორციელების უფლება აქვს მის წარმომადგენელს ან უფლებამოსილ სამართალმემკვიდრეობას, რომელიც აუცილებლად უნდა საქმიანობდეს იმ დარგში, რაც დარგშიც არის. იმ შემთხვევაში, თუ ისინი არ არიან სამშენებლო საქმიანობის ძირითადი სპეციალისტები, მაშინ საავტორო ზედამხედველობა მათ უნდა განახორციელოს შესაბამისი სამშენებლო საქმიანობის ძირითადი სპეციალისტის მეშვეობით. ანუ ლაპარაკი მაქვს არქიტექტურის ან ინჟინერ-დამპროექტებლის მეშვეობით. რაც შეეხება შენობა-ნაგებობის პროექტის საავტორო უფლება, ეს რა თქმა უნდა რეგულირდება კანონმდებლობით, კერძოდ კი საავტორო და მომიზნე უფლებების შესახებ კანონით, რომელიც ამომწურავად იცავს ავტორის ყველა უფლებას. ავტორის უფლება აქვს განახორციელოს მშენებლობის საავტორო ზედამხედველობა მიუხედავად იმისა, არსებობს თუ არა დამკვეთსა და ავტორს შორის დადებული ხელშეკრულება საავტორო ზედამხედველობის შესახებ. ასეთ შემთხვევაში დაუშვებელია საავტორო ზედამხედველობის განხორციელებაზე დამკვეთის მხრიდან უარის თქმა ან ხელოვნური წინააღმდეგობის შექმნა. რაც შეეხება მშენებლობის ტექნიკურ ზედამხედველობას, როგორც ის ტერმინის დონეზე განგემართეთ, არის მშენებლობის ტექნიკური ზედამხედველობა არის დამკვეთის მიერ მშენებლობის განხორციელების დოკუმენტების შესრულების კონტროლის ნებაყოფლობითი მექანიზმი. დამკვეთი მშენებლობის ტექნიკური ზედამხედველობას ახორციელებს მშენებლობის საფუძველზე ამ დადგენილებით განსაზღვრული სამშენებლო საქმიანობის ძირითადი სპეციალისტის საშუალებით. ტექნიკური ზედამხედველობის განმახორციელებელი არ არის უფლებამოსილი განკარგოს ფინანსური სახსრებით და მატერიალურ-ტექნიკური რესურსები, რომელიც გამიზნულია მშენებლობის განხორციელებისათვის. მსგავსი უფლებამოსილება მას ენიჭება მხოლოდ დამკვეთთან დადებული ხელშეკრულების საფუძველზე, რომელიც ასეთ საკითხებს არეგულირებს. იმ შემთხვევაში დამკვეთი არ ახორციელებს მშენებლობის ტექნიკურ ზედამხედველობას, მაშინ იგი არის მშენებლობის ტექნიკური ზედამხედველობისათვის პასუხისმგებელი პირი. რაც შეეხება მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობას, რომელიც მეტად მნიშვნელოვანი საკითხია, ზედამხედველობის სახე და საკითხი, მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობა არის მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებელი შესაბამისი ადმინისტრაციული ორგანოს მიერ განხორციელებული სანებართო პირობების შესრულებისა და შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღების კონტროლი. ასევე უნებართო ან კანონმდებლობის დარღვევით განხორციელებული მშენებლობის გამოვლენა და მასზე კანონმდებლობის შესაბამისი რეაგირება. მშენებლობის დამკვეთის მიერ დარღვევის გამოსწორების მიზნით მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობის
განმახორციელებელი შესაბამისი ადმინისტრაციული ორგანოს მითითების, დავალების ან სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე შესაძლებლობებს სამუშაოებს არ ესაჭიროება მშენებლობის ნებართვა ცალკე. მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობაზე თავის მხრივ ახორციელებს კანონი პროდუქტის უსაფრთხოების და თავისუფალი მიმოქცევის შესახებ კოდექსი. აღნიშნული კოდექსი თავის მხრივ ძალიან ფართოა და ერთ-ერთი საკითხი უკავშირდება მშენებლობასთან დაკავშირებულ ზედამხედველობის საკითხებს. ამავე კოდექსში ცალკეთავად და ცალკე მუხლად არის გამოყოფილი სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებელი ორგანოს უფლებამოსილება და კომპეტენციის ფარგლები. ანუ სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებელი ორგანო არის სახელმწიფო ზედამხედველობის ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო არის საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მდგრადი განვითარების სამინისტროს სისტემაში შემავალი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელიც სახელმწიფო მაკონტროლებელი ორგანოა და ამ კოდექსი დადგენილ და ახორციელებს ობიექტის სახელმწიფო კონტროლსა და ზედამხედველობას. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს აქვს რიგი ფუნქციები და ვალდებულებები. ესენი არის სააგენტო საქართველოს მთელ ტერიტორიაზე გასცემს განსაკუთრებული მნიშვნელობის ობიექტის, მათ შორის რადიაციული ბირთვული ობიექტების მშენებლობის ნებართვას, გასცემს სამრეწველო დანიშნულების ფეთქებადი მასალების გამოყენების ნებართვას, დამღვრს აკისრებს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას, გასცემს მითითებას ან და განსაზღვრავს გონიურ ვადას შეუსაბამობის გამოსწორებისათვის, აწარმოებს მშენებლობა დამთავრებული ობიექტის ექსპლუატაციაში მიღებას და სხვა რიგ საკითხებს. რაც შეეხება ტექნიკურ ინსპექცირებას, რომელიც სახელმწიფო ზედამხედველობის ერთ-ერთ ფორმას განეკუთვნება, ტექნიკური ინსპექცირება ეფუძნება რისკის ანალიზსა და შეფასების სისტემას. დადგენილი პერიოდულობის გარდა ტექნიკური ინსპექცირება ხორციელდება შემდეგი პირობების არსებობის. ესენია საფუძველი ნიჭვის შემთხვევაში შესაძლო საფრთხის შესახებ შეტყობინების საფუძველზე, ორგანოლეპტიკური შეგრძნებების საფუძველზე, ფორს-მაჟორის შემთხვევაში, ავარიის შემთხვევაში, უბედური შემთხვევების დროს, რომელსაც მოყვა ადამიანის ჯანმრთელობის მნიშვნელოვანი დაზიანება ან სიკვდილის სამშენებლო საქმიანობაზე სანებართო პირობების შესრულების შემოწმებისას. ზედამხედველობის პარალელურად ობიექტის მფლობელს თავის მხრივ აქვს გარკვეული ვალდებულებები, რა თქმა უნდა, ესენი არის ობიექტის უწყებრივ რეესტრში რეგისტრაციის მიზნით წარადგინოს შესაბამისი ინფორმაცია. ამის ვალდებულება აქვს ობიექტის მფლობელს, აგრეთვე უზრუნველყოს ობიექტის უსაფრთხოების მოთხოვნების შესაბამისობა, უზრუნველყოს შრომის უსაფრთხო პირობები, აგრეთვე არ განახორციელოს შესაბამისობის დამადასტურებელი დოკუმენტის არ მქონე ობიექტის ექსპლუატაცია, შეასრულოს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მითითებები, განსაზღვროს ობიექტის უსაფრთხოებისათვის პასუხისმგებელი პირი, ორგანო, განახორციელოს ღონისძიებები ავარიის, უბედური შემთხვევების დროს და სხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებები. სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის განხორციელების პროცესში სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო სამშენებლო ობიექტზე არსებული დარღვევების გამოსწორების მიზნით გასცემს რეკომენდაციას, რომლის შესასრულებლადაც დამკვეთს განუცხადოს არანაკლებ 30 კალენდარული დღიან ვადას. რეკომენდაციის შესრულების ვადის გასვლა და დამკვეთის მიერ დასაბუთებული განცხადების წარდგენის შემთხვევაში აღნიშნული ვადა შესაძლებელია აგრეთვე გაგრძელდეს არა უმეტეს 120 კალენდარულ დღემდე. ამ მხრივ გათვალისწინებული რეკომენდაციის შეუსრულებლობის შემთხვევაში სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო იწყებს სამშენებლო სამართალდარღვევის საქმის წარმოებას შემოწმების აქტის შედგენის საფუძველზე. დაუშვებელი ერთი და იმავე დარღვევის შესახებ რეკომენდაციის მისაღებად და განცხადებლის განმეორების წარდგენა. სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო უფლებამოსილია განცხადების წარუდგენლად საკუთარი ინიციატივით შემოწმოს სამშენებლო ობიექტი, ხოლო დარღვევის გამოვლენის შემთხვევაში ამ უხელ დადგენილი წესების შესაბამისად გასცეს რეკომენდაცია. სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის განხორციელების პროცესი შესაძლებელია ზოგადად ვადამდე შეწყდეს შემდეგ შემთხვევებში დამკვეთის მოთხოვნით, თუ დამკვეთმა რაიმე ფორმით თავად შეუშალა ხელი სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის განხორციელების პროცესს და მის განმახორციელების სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანოს წარმომადგენელს, აგრეთვე რეკომენდაციის შეუსრულებლობის შემთხვევაში თუ სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის განხორციელების პროცესი მხოლოდ ერთ შემოწმებას ითვალისწინებს, ან და არ შესრულებულა ბოლოს შემოწმების თაობაზე განხორციელებული გაცემული რეკომენდაცია. სახელმწიფო ტექნიკური ზედამხედველობის განხორციელების პროცესის ვადაზე ადრე შეწყვეტის თაობაზე გადაწყვეტილებას იღებს სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის ორგანო განცხადების წარდგენიდან 15 დღის ვადაში. ეს რაც შეეხებოდა ძირითადად სახელმწიფო ზედამხედველობის საკითხებს,
შემდეგი საკითხი არის მნიშვნელოვანი საკითხიც ჩემი დღევანდელი ლექცია შეეხება ეს არის მშენებლობის კონვერსაცია როგორც უკვე ჩვენთვის ცნობილია დამკვეთის მიერ მშენებლობა უნდა დაასრულოს მშენებლობის ნებართვის მოქმედების ვადის განმავლობაში წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ადგილი ჰქონდეს ახალი სანებართო პირობების დადგენას და მშენებლობის ნებართვის განახლებას მაგრამ შეიძლება მოხდეს ისე რომ სხვადასხვა მიზეზების გამო მშენებლობა შეჩერებულია და დამკვეთი ვეღარ ახერხებს სამშენებლო საქმიანობის გაგრძელებას სწორედ აღნიშნულს უკავშირდება მშენებლობის კონვერსაცია მაგალითად დამკვეთის მიერ მშენებლობის პროცესის 6 თვეზე მეტ ხანს შეჩერების შემთხვევაში უნდა მოხდეს მშენებარე ობიექტის კონვერსაცია რის შესახებაც უნდა ეცნობს მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებას შესაბამის ადმინისტრაციულ ორგანოს კონვერსაცია გულისხმობს ობიექტის გრადობის უსაფრთხოების მისი კონსტრუქციული ელემენტების დაუზიანებლად შენარჩუნებას რაც უზრუნველყოს სამშენებლო ღონისძიებათა შემდგომში გაგრძელების შესაძლებლობას ამასთან მოსაზღვრე შენობებისა და ტერიტორიების უსაფრთხოებას მშენებარე ობიექტის კონვერსაციის პროცესი მოიცავს სანებართო პირობებით გათვალისწინებული სამშენებლო სამუშაოების შესრულების შეჩერებას, კონვერსაციის პირობების განსაზღვრას და კონვერსაციისათვის აუცილებელი ღონისძიებების განხორციელებას, დამკვეთის მიერ ობიექტის პერიოდულად დათვალიერებას უსაფრთხოების მიზნით. ობიექტის კონვერსაცია ისე უნდა განხორციელდეს, რომ არ მოხდეს მისი ფიზიკური ცვეთა. კერძოდ, ობიექტიდან გატანილი უნდა იქნეს ნაგავი და სამშენებლო ნარჩენები. ობიექტზე და სამშენებლო მოედანზე დაცული უნდა იქნეს უსაფრთხოების მოთხოვნები. საინფორმაციო დააფაზე უნდა გაკეთდეს თვალსაჩინო აღნიშვნა ობიექტის კონვერსაციის შესახებ და სხვა ძირითადი და მნიშვნელოვანი მოთხოვნები. შენობა ნაგებობის კონვერსაციის რეჟიმში გადაყვანისას დგება კონვერსაციის აქტი, რომელსაც ხელს აწერს ნებართვის მფლობელი ან და დამკვეთი და კონკრეტული ობიექტისთვის სახელმწიფო ზედამხედველობის პასუხისმგებელი პირები. შენობა ნაგებობის კონვერსაცია შეიძლება შესაძლებელი არა უმეტეს 3 წელს, ხოლო განსაკუთრებულ შემთხვევაში კი არ უნდა აღმოვადებოდეს 10 წელს. რაც შეეხება იმ მიზეზების აღმოფხვრა შემთხვევაში, რამაც გამოიწვია ობიექტის კონვერსაცია, მიღებული უნდა იქნეს გადაწყვეტილება მშენებლობის გაგრძელების შესახებ, რომელიც უნდა ეცნობს მშენებლობის სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელების შესაბამის ადმინისტრაციულ ორგანოს. მშენებლობის პროცესის გაგრძელება უნდა განხორციელდეს კანონმდებლობით, კერძოდ ამ დადგენილებით და სამშენებლო რეგლამენტის მოთხოვნათა დაცვით. კონვერსაციის წესის დარღვევისათვის განისაზღვრება პასუხისმგებლობა არქიტექტურულ სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის შესახებ კანონმდებლობის შესაბამისად. როგორც უკვე ცნობილია, სამშენებლო ზედამხედველობის ვალდებულება ეკისრება სახელმწიფოს ზედამხედველობა აუცილებელია. იქედან გამომდინარე მშენებლობა მიმდინარეობდეს ყოველა მოქმედების დაცვით. შესაბამისად აღნიშნული მოიცავს კონვერსაციის ეტაპსაც. ექსპლუატაციაში რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ეს არის ექსპლუატაციაში მიიღება შენობა ნაგებობის მიღების წესები. დავიწყებ იმით, რომ განხორციელებული მშენებლობის ექსპლუატაციაში მიიღება ნიშნავს დასრულებული მშენებლობის სანებართო პირობებთან შესაბამისობის საბოლოო დადგენას. შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიიღება შესაძლებელია თუ წარმოებული მშენებლობის შედეგად შესრულდა და არ არის დარღვეული სამშენებლო პირობებით განსაზღვრული ვალდებულებები. შენობა ნაგებობის კომპლექსის დამოუკიდებლად ფუნქციონირებადი ობიექტები, რომელთა მშენებლობას დასრულებულია სანებართო პირობების შესაბამისად, შესაძლებელია მიღებული იქნეს ექსპლუატაციაში. ქალაქ თბილისში ექსპლუატაციაში მიმღები ორგანო უფლებამოსილია ექსპლუატაციაში მიიღოს შენობა ნაგებობა, გარდა მეხუთე კლასის შენობა ნაგებობისა თუ განხორციელებული სამშენებლო სამუშაოები არ არღავს სხვა სანებართო პირობებს და შესაძლებელია სამუშაოთა გაგრძელება მშენებლობის უსაფრთხო ნორმების დაცვით. ეს რა თქმა უნდა ეხება არა მთლიანად შენობა დასრულებული შენობა ნაგებობას, არამედ შენობა ნაგებობის დასრულებულ რაღაც კონკრეტული ნაწილის ექსპლუატაციაში მიღებას. ქალაქ თბილისში შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღება აგრეთვე შესაძლებელია თუ სამშენებლო სამუშაოების დასრულების შემდეგ დამკვეთს უფლებამოსილ ორგანოს მიერ უარი ეთქვა შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღებაზე, თუმცა ნებართვის გამცემი ორგანო წერილობით დაადასტურებს განხორციელებული მშენებლობის შესაძლებლობას. რაც შეეხება შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღებისათვის წარდგენას, შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღებისათვის უფლებამოსილ ორგანოს შენობა ნაგებობის შესაბამისი კლასისათვის ექსპლუატაციაში მიღებისათვის განსაზღვრულებაში დამკვეთი მიმართავს განცხადებით. შესაბამისად განცხადების ადმინისტრაციულ წარმოება ჩვეულების ამებ და განცხადება უნდა მარტივი ადმინისტრაციულ წარმოება და განცხადება უნდა შეიცავდეს განცხადება უნდა დაერთოს შემდეგი მონაცემები. ეს არის განხორციელებული ცვლილებების გათვალისწინებით შედგენილი შენობა ნაგებობის საბოლოო მდგომარეობის ამსახველი ნახაზი სამექსემპლარად ცვლილებების არარსებობის შემთხვევაში კი დეკლარაცია ცვლილებების არარსებობის შესახებ. ასეთ შემთხვევაში
ნახატების წარდგენა რა თქმა უნდა სავალდებულო არ არის. აგრეთვე მიწის ნაკვეთისა და მასზე არსებული შენობა-ნაგებობის საკადასტრო აზომვითი ნახაზი და ქალაქ თბილისში მიწის ნაკვეთისა და მასზე არსებული შენობა-ნაგებობების საკადასტრო აზომვითი ნახაზი. შენობა-ნაგებობების ის რაც შეეხება ზოგადად დასრულებული შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციაში შესვლისათვის თანდართულ აუცილებელ დოკუმენტებს, ხოლო შეეხება შენობა-ნაგებობის ნაწილების ექსპლუატაციაში მიღების დროს განცხადებასთან უნდა დაერთოს მშენებლობის უსაფრთხოების უზრუნველყოფის მეთოდებისა და ღონისძიებების გათვალისწინებით შედგენილი მშენებლობის ორგანიზაციების ახალი პროექტი. ასეთ შემთხვევაში მშენებლობის ორგანიზაციების ახალი პროექტის ნებართვის გამცემ ორგანოს და შეთანხმება სავალდებულო არ არის. შენობა-ნაგებობის ნაწილის საბოლოო მდგომარეობის ამსახველი ნახაზები, აგრეთვე საპროექტო დასკვნა მშენებლობის ორგანიზების ახალი პროექტის მოქმედ საამშენებლო ნორმებისა და წესებთან შესაბამისობის, მშენებლობის უსაფრთხოების უზრუნველყოფად დადგენილი მეთოდებისა და განხორციელებული ღონისძიებების, მშენებლობის ორგანიზების ახალი პროექტით გათვალისწინებულ პირობებთან შესაბამისობისა და შენობა-ნაგებობის შემდგომი უსაფრთხო ექსპლუატაციის მზადყოფნის შესახებ, აგრეთვე მიწის ნაკვეთის საკადასტრო აზომვითი ნახაზი მასზე არსებული შენობა-ნაგებობებით. თუ მშენებლობის ნებართვის მფლობელი შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციაში მისაღებად წარადგენს შესაბამის კლასისათვის ექსპლუატაციაში მიღებისათვის განსაზღვრავების დარღვევით აღნიშნულ განცხადებას დამატებით უნდა დაერთოს შესაბამის სანებართო პირობების დარღვევისათვის დაკისრებული ჯარიმის გადახდის ქვითარი. უშუალოდ უკვე საბოლოო ეტაპს მშენებლობის ნებართვის მიღების რაც შეეხება შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციის მიღების შესახებ ან მიღებაზე უარის ხმის შესახებ გადაწყვეტილებას იღებს მშენებლობის გამცემი ორგანო, რაც რა თქმა უნდა მას შემდეგ რაც განცხადება მოთხოვნილი თანდართული დოკუმენტებთან ერთად წარედგინება შესაბამის ადმინისტრაციულ ორგანოს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის ბრძანების ან შესაბამის ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულის გადაწყვეტილების საფუძველზე მათ კომპენსაციას დაქვემდებარებული შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღების უფლებამოსილება შეიძლება მიენიჭოს შესაბამის სამშენებლო საქმიანობაზე სახელმწიფო ზედამხედველობის განმახორციელებელ ორგანოს. ექსპლუატაციაში მიღება ხდება მარტივი ადმინისტრაციული წარმოების წესით, რომელსაც აღარ განგრძელდები. სამშენებლო საქმიანობის შესაბამის სახელმწიფო ზედამხედველს შეუძლია მოხდნის ობიექტის დათვალიერება და აზომვა მისი მშენებლობის განხორციელების დოკუმენტებთან შესაბამისობის დადგენის მიზნით, რისთვისაც დამკვეთი ვალდებულია უზრუნველყოფს სამშენებლო ზედამხედველობის შეუფერხებელი და უპირობო შესვლა ობიექტზე. შეუსრულებლობის აღმოჩენის შემთხვევაში სახელმწიფო ზედამხედველი ვალდებულია მოახდინოს რეაგირება კანონმდებლობის შესაბამისად. შენობა-ნაგებობაში აგრეთვე შესაძლებელია, ან როგორც ზემოთ აღინიშნა, გადაწყვეტილება მიიღება შენობა-ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღებაზე ან მიღებაზე უარის ხმის შესახებ. შესაბამისად, უარის ხმის საფუძვლებია ზემო აღნიშნული დოკუმენტების წარმოდგენლობა, რაც აუცილებელია უნდა დაერთოს განცხადებას, აგრეთვე მეორე მოხდით, აგრეთვე ისეთი დამკვეთს მისი უფლებამოსილი წარმომადგენლის მიერ სახელმწიფო ზედამხედველობისთვის შენობა-ნაგებობების დათვალიერებაზე უარის ხმა, ხელს შეშლა ან დათვალიერების სათანადო პირობების შეუქმნელობა, სანებართო პირობების დარღვევა და ან და შეუსრულება, რაც ყველაზე მთავარია. შენობა-ნაგებობის ნაწილის ექსპლუატაციაში მიღების უარის ხმის საფუძველია ისევ და ისევ მოთხოვნილი დოკუმენტების წარმოდგენლობა, დათვალიერებაზე ხელის შეშლა და სანებართო პირობების შეუსრულებლობა, აგრეთვე მშენებლობის უსაფრთხოების უზრუნველყოფად დადგენილი მეთოდების და ღონისძიებების შეუსრულებლობა ან განხორციელებული ღონისძიებების საბოლოო წარმოდგენილი მშენებლობის ორგანიზების საბოლოო პროექტთან უარყოფითი საექსპორტო შეფასება და მშენებლობის უსაფრთხოების წესის დარღვევა. აღნიშნული განსხვავდება იქიდან აღნიშნული მოთხოვნა და დამატებულია იქიდან გამომდინარე, ეხება ექსპლუატაციაში მშენებლობის დაუსრულებელი მშენებლობის ნაწილის ექსპლუატაციაში მიღებას, ანუ იმ ნაწილისა, რომელიც დასრულებულია. შენობა-ნაგებობის ნაწილების ექსპლუატაციაში მიღების შესახებ გადაწყვეტილება შესაბამისი ორგანო იღებს დისკრეციული უფლებამოსილების ფარგლებში. რაც შეეხება შენობა-ნაგებობების ან მისი ნაწილის ექსპლუატაციაში მიღებისათვის წარდგენილი დოკუმენტების ისტორიისათვის პასუხისმგებლობა ეკისრება დამკვეთს და ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიმღები ორგანო არ არის ვალდებული შეამოწმოს წარდგენილი დოკუმენტების სინამდვილე. სამშენებლო ექსპლუატაციაში მიღების შემდეგ, რაც შეეხება ხდება სამშენებლო მოედნისა და სამშენებლო მოედნის მომარაგება,
ელექტრონ კომუნიკაციების საშუალებით ხდება, რაც შეეხება რა თქმა უნდა მშენებლობის დაწყების მომენტისათვის და რაც შეეხება უკვე თვითონ კორპუსის ანაშენებული შენობა ნაგებობის წყლით, წყალმომარაგებით, ელექტროენერგიით და ბუნებრივი აირით მომარაგება ხდება უკვე ექსპლუატაციაში, შენობა ნაგებობის ექსპლუატაციაში მიღების შემდეგ შესაბამისი ადმინისტრაციული ორგანოებისათვის მიმართვისა და მასთან გაფორმებული კერძო-სამართლებრივი ხელშეკრულების საფუძველზე. სულ ეს იყო დღის ფარგლებში ჩვენი ვიდეო ლექცია. მადლობა მოგახსენებთ ყურადღებისთვის.